Ილამშვიდობისაჩვენ ისე დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც გითხარით უნდა გაგაცნოთ ერთი არაჩვეულებრივი გოგონა რომელიც საზოგადოებამ უკვე კარგად გაიცნო და თუ ვინ არის 22 წლის მეღვინე გოგონა როდის და რატომ დაინტერესდა ის ბიოღვინით და როგორ აკეთებს ოჯახში დაცადებული ღვინის პოპულარიზაციას ჩვენ რუბრიკაში რეგიონი ვისაუბრებთ დღეს სამშაბათი რაც ნიშნავს იმას რომ პიკი საათში რეგიონის დროა ბიოღვინოზე და რაც თავარია მის შემქმნელზე მოდი ვთქვათ ასე ვისაუბრებთ ასე რომ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრას ბაია აბულაძეს რომელსაც დაინახავთ კიდეს თუ რა თქონდა რადიო 1.1-ზე შეგზანდებით იმიტომ რომ Skype-ით გვერთვება პირდაპირ ეთერში ბაია დილამშვიდობისა დილამშვიდობისა ჩვენს მოგესალმებით გვიხარია რომ ჩვენი სტუმარი ხართ ბაია მოდით თქვენ მსხვინოს რომ დიდი წარმატება ხვდა წილად ამას თანდათან უკვე ჩვენ თვალყურს ვადევნებთ და ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ მაგრამ მე თქვენგან მაინტერესებს გოგო ხო ძირითადად ქალები ნაკლებად ინტერესდებიან ხოლმე ასეთი საკითხებით მეურნეობით თქვენ საიდან გაგიჩნდა თავიდან დაინტერესება მღვინის მიმართ და თან ბიოღვინის განმარტებაც გავაკეთოთ აუცილებლად ზოგადად მინდა რომ ყველა მიცოცხლეში ცხოვრობს არის რაღაც საქმის დაკავებული კერძოდ სოფლის მეურნეობის რომელი მოსწავლეთ და აქედან რა ჩვენი ოჯახი დაკავებული იყო მეღვინეობით ბაბუაც მამაც ბიძაც მეგობრებიც და ზოგადად ჩვენი სოფლის დიდი მრავლობა დაკავებულია მეღვინეობის პროცესებით და ვენახით მოვლი აქედან მთელი ბავშვი სოფლში ცხოვრობს სკოლაში სწავლობდა შემდეგ თუ ჩართული ვიყავ ისეთ საქმეობაში და სულ მიწოდა ხომ მშობლების დახმარება ჩემი მეგობრების მოშველებად ხშირად და ესეა ბუნებრივი პროცესია რომ ჩემ თორბის დინამიკა ეწყობოდა ამ პროცესს ბაია უნდა გაგაწყვეტინოთ დიდი ბოდიშის მოხდით უბრალოდ ცოტა ხარვეზით მოდის თქვენი ხმა და მოდით ჯობს რომ ტელეფონზე განვაგძოთ საუბარი ხო ჩვენს ვენელს შევახსენებ რომ ჩვენ ახლა Skype-ით საუბრობდით პირდაპირ ეთერში Skype-ი არ გათიშოთ რომ გიყუროთ და დაგინახოთ უბრალოდ მობილო ტელეფონს უპასუხეთ რომ თქვენი ხმა უკეთ შემოვიდეს ჩვენს ეთერში და ჩვენმა მსმენელმაც გაიგოს. აბა გესმით ახლა ჩვენი ხმა. აი ახლა ჩვენ ძალიან კარგად გესმის იდეალურია. მოკლედ ვისაუბრეთ იმაზე თუ საიდან დაიწყეთ და რატომ დაინტერესდით ღვინით, მაგრამ ბიოღვინის განმარტებაც მინდა რომ გითხრათ, ხო? აუცილებლად. და თქვენი ღვინო ამ მიმართულებით არის. შემოთა გითხრათ ბიოღვინის შესახებ ახლა დაიწყო ზოგადად მეღვინეობის სფეროში და განსაკუთრებით საქართველოში საუბარი და ზოგადად ბიოღვინის განმარტება არის ასეთი ის იწყება ვენახის მოვლის სპეციფიკური საშუალებებიდან კერძოდ კი არ უნდა გამოიყენოთ ჰერბიციდები ისეთი საშუალებები რომლებიც დაზიანებს თქვათ მწვანე საბადოს შემდეგ და ამ მოვლის სპეციფიკური საშუალებებიდან გამომდინარე უნდა დავაყენოთ ღვინოც ისეთ კონდიციაში როგორც საჭირო მაგალითად არ უნდა გამოვიყენოთ ზედმეტი დანამატები დადუღების პროცესში არ უნდა გამოვიყენოთ საფუარები თუმცა საფუარებიც დაშვებული არის შემთხვევაში და ზოგადად აი ეს მოვლის პროცესებიდან დაწყებული ღვინის დაყენებით დამთავრებული უნდა გამოვიყენოთ ნაკლები ქიმიკატები ნაკლები შხამ ქიმიკატები და თქვენი ღვინო ძირითადად ასეთია ხო ჩვენ ვიწყებთ უკვე ბიოღვინოზე ბიოღვინის მოვლას და სამი წელიწადი ჭირდება იმისთვის რომ ზოგადად ნიადაგიდან გამოიდენოს და თვითონ ვენახის ძირიდანაც გამოიდენოს ეს სპეციფიკური შხამქიმიკატები და სამი წლის მერე უკვე გვექნება ჩვენ ბიოღვინო. ჩვენ ძალიან კარგი ინფორმაცია ნახეთ ახლა რომ როგორც გავიგეთ დიდ ბრიტანეთში შესაძლოა რომ გავიდეს თქვენი ღვინო. მე ვიცი რომ შენი ოცნება იყო იქნებ თბილისის მაღაზიებში გაიყიდოსო. თავიდან ამის დაიწყო ყველაფერი და ახლა მე მგონი საქართველოს ცდების და მოსაუდნელია რომ ლონდონში ინგლისში გაიყიდოს. რა ხდება გითხარით ამის შესახებ? შე, სიმართლე გითხრათ, მთავარი ბარიერი იყო, რომ აი ოფჩის გარეთ გასულიყო ჩვენი ღვინო, როგორც და ის იყო ყველაზე დიდი ნაბიჯი, რაც შეიძლება გაგვეკეთებინა ამ მიმართულებით, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს არ არის ყველაზე მაქსიმუმი რაციერება ქართულ ღვინომ გააკეთოს და ერთ-ერთი ვიზიტის დროს, რომელიც საქართველოს ფერმერთა ასოციაციისა და ბრიტანეთის საელჩოს მიერ იყო დაგეგმილი, ამ ვიზიტის დროს გავიცანი ძალიან კარგი ჯგუფი, რომელიც დაინტერესებულია ზოგადად მეღვინეობით და ღვინის თქო ექსპორტით და იმპორტით და ამ ჯგუფის გაოცება გამოიწვია იმან რომ ქართულ ღვინოზე დიდი ინფორმაცია არ ქონდათ მიუხედავად იმისა რომ სოფლის ქვეყანაში მუშაობენ და ძალიან კარგი შემოთავაზები გვაქვს და საქართველოს ფერმერთა ასოციაციისა და თავბოტონი ნინო ზამბახიძის მუშაობით ეს მოლაპარაკებები მიმდინარეობს და ძალიან საინტერესო მიმოწერა გვაქვს ხოლმე ერთმანეთთან ძალიან კარგი ბაია ძალიან გვიხარია შენი ამბავი სიამოვნებით უფრო კარგად
გავაცნობდით თქვენს თავს ჩვენს მენელს, ასე რომ არ გაგიკვირდეთ რომ უახლოეს მომავალში დაგპატიჟოთ პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ სამწუხაროდ ძრო აღარ გვაძლევს საშუალებას რომ უფრო მეტი გავიკვირდეთ შენ შესახებ. ოფჩა მოგიკითხეთ, ოფჩა. იკი საათისგან მოკითხეთ. ვარ დღეს მივდივა და თქვენს მოკითხოს გადავდივარ. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები თქვენს წარმატებას ჩვენ და ღვინოს, ბაიას ღვინო, რაღაცა მომწონს. მე მგონი ეს სახელი უნდა დარჩეს ბოლომდე, ხო? ბაიას ღვინო. ღვინობაია. მოედო სრულიად მსოფლიოს, რატომაც არა. მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის, დაგემშვიდობები და ჩვენს მენელს შევახსენებ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში 22 წლის მეღვინე გოგონას ბაია აბულაძეს ვესაუბრებოდით, რომელმაც აი ასე მაქსიმალური მონდომებით მიაღწია იმას, რომ სულ ცოტა ხანში ინგლისში გაიყიდება მისი ღვინო. ბაიას დავემშვიდობეთ და ბაიასთან ერთად მსმენელსაც უნდა დავემშვიდობოთ, იმიტომ რომ გავიდა. აი ეს თვალსა და ხელში გავიდა ეს დრო. წავიდა, თუმცა ძალიან საინტერესო ეთერი გამოვიდა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ და ეს 2 საათი ნახევარი ისე გაგვეფრინდა. გაგვეპარა, ისე გაფრინდა. როგორც თებერვალი ისე გაფრინდა. არა, თებერვალი გზელი იყო, უფრო მოკლე იყო ჩვენი პირდაპირ ეთერი, მაგრამ გუშინ ხელი ხო არავის გითხოვი ხელი. დღეს არის ეგ. გუშინ არის, გუშინ იყო 29 თებერვალი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მოდი უთხრათ მსმენელს, გუშინ ყოფილა ძირფას რადიო მსმენელებო, ესე იგი, ქალბატონებს ქონდათ უფლება, რომ მისულიყვნენ და ეთხოვათ ხელი მაგას. და მამაკაცებს არ ქონდათ უფლება, რომ უარიე თქვათ. რა შანსი გამომიტოვებია? რატომ არ მითხარი გუშინ? აი, არცი ასოდნია. მოკლედ, ასე უნდა დავასრულოთ. 4 წელიწადში გაქვს შანსი კიდე. 4 წელს დაველოდოთ. ე მაგას ჯობს ისევ კუთხეში დავჯდე მაგინასთან. გეშთობებით გისურვებთ წარმატებულ დღეს. შეგახსენოთ, რომ დღეს 1 მარტია და სამშაბათი დღეს საქართველოში კი ახლა უკვე ზუსტად 9 საათი და 57 წუთია. წარმატებულ დღეს გისურვებთ.